მოგონებები გაგრძელების გარეშე ეროსი კიწმარიშვილი ძალაუფლების დანაწილებაზე და პირველობისთვის დაწყებულ ბრძოლაზე მემუარებს წერდა. Ეს მისი გარდაცვალების შემდეგ გახდა ცნობილი. კიწმარიშვილმა პირადი ამბების ნაწილი ინტერნეტ გამოცემა ფორჯის გადასცა. Მან საინფორმაციო ანალიტიკურ პორტალთან თანამშრომლობა სიკვდილამდე ერთი თვით ადრე დაიწყო და გამოცემა ეტაპობრივად აპირებდა ჩანაწერების გამოქვეყნებას. Რაც წერდა ვარდების რევოლუციის ერთ-ერთი შემოქმედი თანაგუნდელებზე, დაპირისპირებაზე ქართულ მედიაზე და ბიძინა ივანიშვილზე. Lica Hurtzidze წარმოგვიდგენს კიწმარიშვილის ჩანაწერებს. Მეც მქონდა ტელევიზია, ბიზნესი და საყვარელი საქმე, მყავდა მეგობრები და ეს ყველაფერი იმისთვის დავთმე, რომ ეს რევოლუცია მომხდარიყო. Დამთავრებულიყო ისე, როგორც დამთავრდა. ყველაფერი დამთავრდა და მეც ყველაფერი დავკარგე. Თვლი, რომ ამ რევოლუციისთვის ყველაფერი ამის გაკეთება და ყველაფერი ამის დაკარგვა ღირდა. Თუ შედეგი ის იქნებოდა, რასაც მე 2004 წლის დასაწყისში მოველოდი. ეროსი კიწმარიშვილი 2010 წელი. Ასე იწყება მემუარები, რომელიც დღეს ინტერნეტ გამოცემებმა ეროსი კიწმარიშვილის სახელით გაავრცელეს. Მე და რევოლუციის პირმშოები, ძალაუფლების დანაწილება, ანუ ბრძოლა პირველობისთვის, პირველი შეხვედრა ბიძინა ივანიშვილთან. Რამდენიმე თავში მოქცეული ქვეყნის უახლესი ისტორია თვითმხილველის მონათხრობით. Ასეთია დღეს გამოქვეყნებული მასალები, რომელთა ავთენტურობას ჯერჯერობით მხოლოდ გამოცემა ფორჯის მთავარი რედაქტორი გიორგი იაკობაშვილი ადასტურებს. Როდესაც ეროსის საარჩევნო გაზეთი გამოვიდა, იქ გავეცანით ამ მასალას და მე დაუკავშირდი ეროსის თავმჯდომარეს, რომ გადმოეგზავნა. Ტელეფონზე რომ ვისაუბრეთ, მითხრა, რომ ერთ-ერთ გაზეთში უნდა გამოქვეყნებულიყო, დაიწყო გამოქვეყნება, თუ არ ვწდები, ხა როგორ მითხრა, ზუსტად აღარ მახსოვს, მაგრამ შემდეგ ამ გაზეთის რედაქციამ უარი უთხრა, არ გვინდა, არ არის საინტერესო რაღაცა ასეთი ტექსტები ყოფილა. ჩვენთვის ყოველ შემთხვევაში ეს ძალიან საინტერესო აღმოჩნდა, გადმოგვიგზავნა და გვინდოდა, რომ გამოგვეკეთებინა ნელ-ნელა გაგრძელებებით და სამწუხაროდ ისე მოხდა, რომ ეროსი აღარ არის და ამის შემდეგ. იაკობაშვილს მასალების ავთენტურობაში ეჭვი არ ეპარება. Ამბობს, რომ ამ დეტალებს კიწმარიშვილი პირად საუბარში წყვებოდა. ეროსი კიწმარიშვილის მემუარების სახელით გავრცელებულ მასალებში ძირითადი ნაწილი ვარდების რევოლუციას ყოფილდა მოქმედ პოლიტიკოსებს და ძალაუფლების გადანაწილებისთვის ბრძოლას ეხება. ნათესაურ კავშირზე დამყარებული ნდობა დიდი ალბათობით გახდა მათი პოლიტიკური გარიგების საფუძველი და რომელიც როგორც ბევრი სხვა შეთანხმება სხვა პარტნიორებთან მიმართებაში. სააკაშვილმა 2008 წელს დაარღვია და ყველაზე თანმიმდევრული და ერთგული უკანასკნელი პარტნიორი გადააგდო. Გადააგდო ის პარტნიორი, რომელიც 2007 წელს თანამდებობიდან იძულებით გადამდგარ სააკაშვილს. ნოემბრის აქციებსა თუ ტელეკომპანია იმედის მიმართ მის მოქმედებაზე კატეგორიულად განსხვავებული პოზიციისა ყველა მონაცემებით მაღალი საპრეზიდენტო შანსების მიუხედავად მეორე დაეხმარა გაპრეზიდენტებაში. პარტნიორი, რომელთანაც მიშას რევოლუციის დროს აღებული ვალდებულებების გარდა თითქმის 15 წლიანი პოლიტიკური თანამშრომლობა აკავშირებდა. ვალდებულება კი ის იყო ალბათ, რომ თავისი საპრეზიდენტო ვადის ამოწურვის შემდეგ სააკაშვილს მომავალ საპრეზიდენტო კანდიდატად ნინო ბურჯანაძისთვის უნდა დაეჭირა მხარი. მანამდე კი ნინო პარლამენტის თავმჯდომარის პოსტზე დარჩებოდა. კიწმარიშვილი დეტალურად იხსენებს 2003 წლის 24 ნოემბერს და რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრის იგორ ივანოვის როლს რევოლუციის შემდგომ პერიოდში. Revoluției მთავარი გმირი სააკაშვილი 2003 წლის 24 ნოემბერს რევოლუციიდან მეორე დღეს რუსთავიორის ეთერში გამოსვლისას აცხადებს, რომ მადლობელია იგორ ივანოვის, იმ დროს რუსეთის საგარეო მინისტრი და ზოგადად რუსეთის ოპოზიციისა და შევარდნაძე შორის დაპირისპირების მშვიდობიანი დარეგულირებისთვის. Ის აღნიშნავს, რომ რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა საპროტესტო მიტინგზე მისვლით პრაქტიკულად მხარი დაუჭირა შევარდნაძის მოწინააღმდეგეებს. Იყო ოპოზიციის უსაფრთხოების გარანტი მხარეების მოლაპარაკებების დროს. სააკაშვილმა განსაკუთრებულად აღნიშნა, რომ საქართველოში მომხდარ რევოლუციაში რუსეთმა უფრო მნიშვნელოვანი როლი ითამაშა, ვიდრე ამერიკამ. მემუარებში, რომელიც საინფორმაციო სააგენტოებმა ფორჯიზე დაყრდნობით გაავრცელეს, ასევე დიდი ნაწილი მიხეილ სააკაშვილს ეთმობა. პიარი მისი ერთადერთი მიზანი იყო, რომ ერთ წელიწადში საკუთარი პოლიტიკური თამაში დაეწყო. ასე ახასიათებს ექს-პრეზიდენტ სააკაშვილს მემუარების ავტორი. ყველა გაიწიოთ, ნორმალური მუშაობა პარლამენტში დააგდგეს. Zuram Mishas თავის პირველ პარლამენტში ყველაზე დიდი და გავლენიანი საპარლამენტო კომიტეტი ჩააბარა. Მას თავის გუნდის წევრად განიხილავდა. სააკაშვილი კი ერთ წელიწადში საკუთარ პოლიტიკურ თამაშს იწყებს. 1995 წლის მოწვევის პარლამენტარებს და საპარლამენტო ჟურნალისტებს კარგად ახსოვთ მიშა მთელი დღე ძირითადად იმით იყო დაკავებული, რომ ხვდებოდა სხვადასხვა გამოცემის ჟურნალისტებს, არიგებდა ინტერვიუებს, ხოლო მეორე დღეს დასდევდა თავის კოლეგებს პარლამენტში აბეზარი კითხვებით. წაიკითხეთ ჩემი ინტერვიუ ალიაში ან ახალ თაობაში ან რეზონანსში და ასე შემდეგ და ასე ყოველდღე. პიარი იყო მისი ერთადერთი მიზანი. ყველაფერი, რასაც აკეთებდა, ემსახურებოდა ერთ მიზანს, მის პოზიტიურ გამოჩენას.
Șavi piari da demonizația matții naamdec, vinți măzga președinte bași heli urgir și uțcot zala uclăbiți gadenațile baze sau brivțas, memoare și uriatați și fidiță liți detalura darii sahțările. Paralelurat, mteli estelebi Badri Bicadzis, aseve Ninos Mamis, Anzor Burjanadzis, inaghmdek Shawi Piari da demonizaciis permanentului campanii agar shetsqvatila. Ushualod Nino Burjanadzes 2008 lamde Saakashvilis garemotsvashi, kholod zurks ukan dastsinian, tumtsa mediashi nelnela amkvidreben svadasva sheuratsmqopel klisheebs da zedmet sakheleps, romeltagan qvelaze utsodveli Kvilis printsesa iqo. 2007 cel Saakashvilis politikuri gadarchena istoriam klav Ninos khelshi aghmoachina. Am droistuis Burjanadzis sapre Prezidento Shansebi, kada uchardebla sheizleba itkvas, misim khridan Kenchis khris shemtkhovashi sakmaris iqo archevnebis mosagebat, magram miuchedavat mravali adamianis, mat choris chemi mtsdelobisa is sheuvali aghmochda da prezidentis movaleobis meorejer shesrulebit Saakashvili kulav dabruna prezidentis rangshi. Internet portalebze dghes gamokveqnebul masalebtan dakavshirebit komentaris gaketeba aris surves natsionaluri mozdraobis tsevrebma. Telekamerebtan arts Nino Burjanadze gamochenila memoarebis shesakheb informatsiis namduloba mkholod Kitmarishvilis tanashemtsem daadastura. Memoarebi ari daakhloebit 4-5 tslis tsin gvak amaze namushevari, anu ertat vijekit da mushaobdet, es iqo motsaleobis shams Mă de rusi, vici, kitta, e rusi, se detalura, tih se nevda, manam de rai, orogori, o sabulot, apirem, da, cignis cam o cemas, es conda gadat hotelii, o gondari, o da strulebul sahiara. Vera prisvergit cu tima zera zarmina, hausda, romnic, arocarski, ucira. Kamotsema Guriani Usiki memoarebis im natsils aqveqnebs sadats Kitmarishvili vardebis revoluciis shemdeg telekompaniya Rustaviortan dakavshirebul gegmebze tsers. Kitmarishvilis ganxadebit masa da Bidzina Ivanishvilis shoris molaparakeba mashin Mikhail Saakashvilma chashala. Ivanishvilma itsoda rom chven televiziis aktsiebis darigebas da mis sazogadoebriv mauzqeblat gadaktsevas uapirebdit. Am temaze tviton chamoagdo saubari. Tavad chemomtavaza dakhmareba am proektis gansakhortsieleblat. Man mitkhra rom Rustaviori sangarishze 20 million dollars charitskhavda, rata telekompaniyas deficiti agar shekmnoda, kholo momavali aktsiebis sia ertad unda chamoguetsera. Isapirebda chventvis televiziis damfuznebleblistvis materialuri kompensatsia gadaikhada. Mas urda rom televiziis generalur direktorat isev medavrcheniliqavi, tumtsa მეუარე ვინაიდან ზუსტად იმიტომ გავდიოდი ტელევიზიიდან რომ ჩემი სახელი უკვე ხელს უშლიდა მას ობიექტურობაში. Ერთადერთი თხოვნა მაქვს ეს ჩვენი შეთანხმება საიდუმლოდ დარჩეს. Მე რუსეთში ვშოულო ფულს და არმიდა პუტინმა და რუსეთის ხელისუფლებამ გაიგო საქრას ვაკეთებ. Ამის გამო შესაძლოა პრობლემების შემექმნას, მთხოვა მან. ბიძინამ 20 მილიონი ვანო მერაბიშვილს მისცა. ვანომ და მაგბიჭემა საწაიღეს ეს ბული, მათ გარდა არავინ იცის. ვიღაცამ ჩვენი შეთანხმება გაახმაურა, რაც პირობის დარღვევა იყო. ზუსტად ვიცი რომ მე დადვალს არავისთვის არაფერი არ გვითქვამს. ეს არანაირად არ გვაწყობდა. ლომაიას ძმა ივანიშვილის თანამშრომელი იყო და ამას ნამდვილად ვერ გაბედავდა. ეს მისთვის Tweet მკვლელობა იქნებოდა. Რჩება მხოლოდ Mișa Saakashvili. Შედეგიდან გამომდინარე დარწმუნებული ვარ რომ ეს შეთანხმება მან ჩაშალა. Მას დამოუკიდებელი საზოგადოებრივი სატელევიზიო არხი არ შეირდებოდა. Მოვლენა რომელმაც მისი და ბევრი ადამიანის ბედი განსაზღვრა. Ასე იწყება მოგონებების ბოლოთავი ამონარიდი მემუარებიდან. Ახლა კი კიდევ ერთი 2003 წლის ნოემბრის უკანასკნელი დღე 30 ნოემბერი დღე რომელმაც საბოლოოდ განსაზღვრა პირადად ჩემი რუსთავიორის და საქართველოსი ბევრი სადგილი და მომავალი ნაშუადღებს ტელევიზიაში სააკაშვილი მირეკავს ჩამოდი მე და ზურა დაბლაგელოდებითო ქუჩაში გასულს მიშას დაცვა მანქანებიდან ერთ-ერთზე მერსედესე მანიშინებს კარს ვაღებ მიშა და ზურა უკანა სავარძელზე შედან მე წინ ძღოლის გვერდით ჯდები წავედითო მიშა მძღოლს ეუბნება ვიძურებით სად მივდივართ ვკითხულობ ასეთი შემადგენლობით ჩვენ დიდი ხანია არ შევკრებილვართ. Მგონია სადმე უნდათ ჩემთან მოთათბირება. პატარკაციშვილთან მეუბნება მიშა რიტუალების სასახლეში. საქართველოს რესპუბლიკაში გამოქვეყნდა. Მემუარები ისევე მოულოდნელად წყდება როგორც მისი ავტორის სიცოცხლე. Რედაქტორებს ამ დროისთვის არ აქვთ ინფორმაცია, აქვს თუ არა გაგრძელება ეროსი კიტმარიშვილის მემუარებს. ჯერჯერობით უცნობია გადაწყდება თუ არა მისი წიგნის სახით გამოცემა.